ბრძოლა ბოლომდე. აქ აღიმის ქეშა. აკერო. ამი. ამი, ყველაფერი დათვალე და შეცდე, ხახნო. შეუძლებელია ამაკი ვაშკაცი, პატრიოტი ხალხი დაჩაგრო ერთ კონკრეტულ დღეს, ორ კონკრეტულ დღეს, სამ კონკრეტულ დღეს. ომი გაგვიმართა გუშინ ბიძინა ივანიშვილმა. ომი. მაგრამ ჩვენ ეს ომი არ დაგვიგია. ჩვენ ამ ბრძოლაში ვართ და ვიქნებით, მაგრამ სანამ არ გავიმარჯვებთ. უახლოეს დღეებში. ხასუსა, უახლოეს დღეებში. აქ დახევა აღარ შეიძლება. აქ დახევა არათუ ღალატის ტოლფასია. გალატია. და ამ ღალატს ჩვენ არ ჩავიდეთ.